Anastasia გაუშვირა ჩემს სათამაშოს ხელი. Კურკლო. Კურკლო. Yeah, it's cool. ომარიკო რას წვევი არისა? დაზებულობას ატაქნია ოჯახში. აბა რა ჯოა გაუშვირა სათამაშოს ხელი. დაპალმაბავ. აუ შენ მაქსი წვევის გამო იმენა სამარის გაგიხრი გაიგე? Tenta ღმერთო პაპატე რა გჭირეთ შენო? Ebru ayqas imena terapi ekenebodi gaye. Anastasia dilda namtsanarebul khosiatsi gaye gvezay. Taqodi khasa da tsxan tora memichshena.